Atasobit gardațmili, dașavebulebi da mițastan gazsorebuli khalakebi. Dghesdilit adgilobrivi droit 5-17 tsutze momqtar 8.7 magnitudis simzlavris mitisdras Turketsa da Siriashi umdzimesi shedegebi moxva. Ganzakutrebit rtuli vitarebaa Turketis samkhret aghmosavletshi sadats 10-ze meti khalaki dazaralda. Greva imdenad mashtaburi iqo rom jerjerobit utsnobia im mokhalakeda zusti raodenoba romlebits amdromde nangrevebshi arian moqolili. Vitareba sartulebs isiț rom zlieri bizgebi mteli dghis ganmavlobashi meordeboda da mati simzlavres sashualot 7 balze meti iqo. Zamdebro samosholos samushavebshi am droistvis shesabamisi samsakhurebis 10000-amde tanamshomelia chartuli. Stikiis shedegebs ebrzvian Siriashi, sadats dashavebulta da daghupulta raodenoba qovel saatshi itsvleba. Dazarlebul kveqnebs tanadgomas utsxadeben da dakhmarebas tavazoben megobari sakhamtsipoebi. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით თურქეთში სალიკვიდაციო სამუშაოებში ჩასართავად უკვე გაემგზავრა შესაბამისი ტექნიკა და ცოცხალი ძალა. ბოლო ცნობებით თურქეთში მომხდარ სტიქიას საქართველოს ორი მოქალაქის სიცოცხლე ემსხვერპლა. რა ვითარებაა კატასტროფის ზონაში? ნახეთ შალვა სუმბაძის სიუჟეტი. გადამარჩინეთ. Poto nangrevebshi socialuri kselit mitisdridan daakhlobit 3 saatis shemdeg gavrtselda. Shvelas mis mskavsa damdromde shesazloa aseulobit adamiani elis. 7.8 magnitudis simzlavris mitisdra Turket Siriis sazghvartan khalak Gaziantep-tan khamis 4 saatsa da 15 tsutze moxda. 17 kilometris siqrmeshi. Mitisdra imdena zlieri iqo rom epicentrshi da mis mimdebare khalakebshi infrastruktura titkmis srulad ganadgurda. Am drois monatsemebit orive kveqanashi jamshi 2300-ze meti ადამიანია გარდაცვლილი. დაშავებული კი ათეულობით ათასი. Მონაცემები ყოველ წუთში იცვლება. Მაშველები ნანგრევებში ჩარჩენილი ადამიანების ამოყვანას ამ დრომდე ცდილობენ. ადამიანები ნანგრევების ქვეშ არიან მოყოლილები. ჩემი მეგობრებიც მათ შორისაა. მისი შვილების ამოყვანა მაშველებმა მოახერხეს. Ღმერთს ვევედრები რომ ისიც გადარჩეს. Მეძინა, მოულოდნელად საშინელი ხმა გავიგე. Საშინელი რყევა იყო და ეს ყველაფერი დაახლოებით 2 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა. Ხერბლი ყველაზე დიდი გაზიანთებშია. Ადგილობრივი წითელი ჯვარი მოსახლეობისგან სისხლის დონაციას ითხოვს დაშავებულებისთვის. Თურქეთის შინაგან საქმეთა მინისტრმა სულეიმან სოილუმ თქვა, რომ მიწისძვრის შედეგად გაზიანთები და ახლოს მდებარე 9 ქალაქი დაზარალდა. Ბიძგები იგრძნობოდა ქვეყნის დედაქალაქ ანკარაში და თითქმის მთელ რეგიონში, კვიპროსზეც, ლიბანშიც. Ამ წუთისთვის ყველა გუბერნატორი საგანგებო რეჟიმში მუშაობს. Მუშაობის საგანგებო რეჟიმზეა გადასული ჟანდარმერია, იარაღებული ძალები, საგანგებო სიტუაციების სამსახური, წითელი ჯვარი, დაზარალებულია საერთო ჯამში 10 რეგიონი. Რთული მდგომარეობაა სირიაშიც, ყოველწუთს იზრდება მსხვერპლის რიცხვი. Რამდენიმე რეგიონში მაშველები საგანგებო რეჟიმში მუშაობენ. 12 ოჯახი ჯერ კიდევ ნანგრევებშია მოყოლილი. Ადამიანები რამდენიმე საათია ცდილობენ მათ ამოყვანას, თუმცა უშედეგოდ. Აქ არავინ მოსულა. Turkeci მიწისძვრის შედეგად საქართველოს ორი მოქალაქეც დაიღუპა. Ამის შესახებ ინფორმაცია საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. Უწყების ცნობით საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობა კავშირზეა დაღუპულის ოჯახის წევრებთან და თურქეთის შესაბამის უწყებებთან. რაც შეეხება თურქეთში მყოფ სხვა ქართველებს, თურქეთში საქართველოს საელჩოსა და გენერალურ საკონსულოებში ამოქმედებულია ცხელი ხაზი, სადაც მოქალაქეებს ნებისმიერი საჭიროების შემთხვევაში დარეკვა და ინფორმაციის მიღება შეუძლიათ. Ჩვენ ყავდა სადღაც 10-მდე მოქალაქე დაკარგული, 9-ზე მეტი უკვე ვიპოვეთ, გამოვიდნენ კონტაქტზე, ვაგრძელებთ ძიებას, ვინაიდან ცხელი ხაზი ძალიან წარმატებით მუშაობს. Ჩვენ მიმართავთ ჩვენს მოქალაქეებს მაქსიმალურად შემოგვეხმიანონ, მშობლებს, ოჯახის წევრებს, ვინ საქართველოში არ დარჩენილებდა, იციან, რომ ამ რეგიონში მუშაობს, ან გავლით, ან რაღაც სხვა მიზეზით იმყოფება მათი ახლობელი, ნათესავი, ასე შემდეგ. შეგვატყობინონ ჩვენ ცხელი ხაზის მეშვეობით. Სამაშველო ოპერაციების მიმდინარეობის პარალელურად თურქეთს ყველა საჭირო რესურსით დახმარებას ევროკავშირი, ნატო და მსოფლიოს 45 ქვეყანას სთავაზობს. Ამის შესახებ განცხადება თურქეთის პრეზიდენტმა გააკეთა.
Ჩვენს ქვეყანას საერთაშორისო დახმარების გაწევა ნატოსა და ევროკავშირის გარდა კიდევ 45 ქვეყნიდან შესთავაზეს. Პერსონალი და ორგანიზაციები, ვინც დასახმარებლად მოვა, სრულ კოორდინაციაში უნდა იყოს კატასტროფისა და გადაუდებელი დახმარების სამსახურთან. Კიდევ 10 წარმომადგენელი დაინიშნა მიწისძვრისგან დაზარალებულ 10 პროვინციაში, რათა დახმარება გაუწიონ იქ მყოფ გუბერნატორებს. Საგანგებო სიტუაციების სამსახურმა და წითელმა ჯვარმა რეგიონში ჯგუფები გადაანაწილეს. Ასევე მობილიზებული არიან თურქეთის შეიარაღებული ძალები, რომლებსაც გავლილი აქვთ კატასტროფის შედეგების სალიკვიდაციო სწავლება. Ამჟამად სამაშველო ოპერაციებში ჩართულია 9000-მდე მაშველი და ეს რიცხვი იზრდება. Ამ ქვეყნების რიცხვშია საქართველო. საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით თურქეთში მომხდარი მიწისძვრის გამო საქართველოდან სამაშველო ღონისძიებებში ჩასართავად შესაბამისი ტექნიკა გაიგზავნა. Თურქეთში მომხდარი მიწისძვრის შედეგებთან ბრძოლაში საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლებიც ჩაერთვებიან. Premier-ministris gadaçqvetilebit Turketis Respublikashi damagreveli mitizris shedegat gamoçveuli salikvidatsio da samasholo ghonizebebshi chasartvelat miemgzavreba shinagan sakmeta saministros sagangebo situatsiebis martis samsakhuris 60 mekhandzre mashveli shesabamisi aghchurilobebita da saciro inventarit. Es aris jgupi romelsats gavlili ak spetsialuri gadamzadeba mitizris shedegebis salikvidatsio da samasholo ghonizebebistvis. Turketis სამხრეთ-აღმოსავლეთში დღეს მიწისძვრა კიდევ განმეორდა. BBC-ს ინფორმაციით მიწისძვრის ეპიცენტრი ქალაქ ქაჰრამან-მარაშთან ახლოს იყო. Თურქეთში დამანგრეველი მიწისძვრის შემდეგ 10 მეტი განმეორებითი ბიძგი დაფიქსირდა. მათ შორის რამადგანის სიმძლავრე რიხტერის შკალით 7 მაგნიტუდას აღემატებოდა. Სეისმოლოგების შეფასებით ასეთი ძლიერი მიწისძვრა თურქეთში 84 წელია არ მომხდარა. ბოლოს ამ სიძლიერის 7.8 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა 1989 წელს იყო. მაშინ სტიქიის შედეგად 30.000 ადამიანი დაიღუპა.